ჩვენ საპარლამენტო უმრავლესობის ლიდერს ვკითხეთ, ზურაბ ადეიშვილის ირგვლივ განვითარებული მოვლენები ხომ არ მიანიშნებს ქართული მართლმსაჯულების სისტემის პრობლემაზე და პრობლემაზე ხელისუფლების მხრიდან, რომ ქართულმა ოცნებამ ამ წლების განმავლობაში ვერ მოახერხა საერთაშორისო საზოგადოება დაერწმუნებინა, რომ ზურაბ ადეიშვილი ან გადმოეცათ ქვეყნისთვის, ან მას არ მისცემოდა საშუალება თავისუფლად გადაადგილების და ის ყოფილიყო ინტერპოლის მიერ ძებნილ პირთა სიაში. თუმცა საპარლამენტო უმრავლესობის ლიდერი მამუკა მდინარაძე ინტერპოლის მიერ ძებნილ პირთა სიიდან ადეიშვილის ამოღებას და მისთვის ევროპაში მაღალი დონის შეხვედრებში მონაწილეობის უფლების მიცემას განიხილავს ერთ სიფრთხეში და ამბობს, რომ რატომაც მას აძლევენ საშუალებას, რომ მაღალი დონის შეხვედრებს დაესწროს ბრიუსელში, ამიტომ აღარ ეძებს მას ინტერპოლი და ამ ყველაფრის უკან ის ხედავს გლობალური ომის პარტიას, რომლის შესახებაც უფრო მეტს ხელისუფლების ლიდერი არაფერს ამბობს, ვიდრე ხელისუფლებას გლობალური ომის პარტიაზე ზოგადად ამ დრომდე რაიმე უთქვამს. შესაბამისად, მდინარაძე საერთოდ არ მიიჩნევს, რომ აქ პრობლემაა ქართულ მართლმსაჯულების სისტემაში და პრობლემაა ხელისუფლების პოლიტიკაში, რომელიც ხელისუფლებაში მოვიდა სამართლიანობის აღდგენის დაპირებით. არა და სწორედ ეს პრობლემა დაინახა ოპოზიციამ ამ მოვლენებში და გარდა ამისა ისინი ხედავენ პრობლემას დეზინფორმაციულ კამპანიაში, რომელიც წამოიწყო ადეიშვილთან დაკავშირებით პარტნიორების წინააღმდეგ ქართულმა ოცნებამ და ოპოზიციაში ამბობენ, რომ იმდენად შემაშფოთებელი აღმოჩნდა პარტნიორებისთვის პირველივე პირობის დარღვევა დეზინფორმაციის წინააღმდეგ ბრძოლის შესახებ, რომ ევროკავშირს მოუწია ოფიციალური განმარტების გაკეთება და შეხსენება ხელისუფლებისთვის, რომ ეს ის არის, რასაც პირიქით უნდა ებრძოდეს მმართველი პარტია ევროინტეგრაციის პროცესში. რის გამოც მაღალი რანგის შეხვედრებზე დაულაგეს და ზის, ისე შეიძლება ვიღაცამ დაულაგა ის, რომ წითელ ცირკულაში ბოლომდე მის სახელდაგვარი არ ფიგურირებს. არა და ქართულმა ხალხმა იცის, რომ ის არის უსასტიკესი სისტემის სათავეში მდგომი ერთი მთავარი ადამიანი თავის დროს. აქედან გამომდინარე, ისიც კი, რომ ინტერპოლის წითელ ცირკულაში ბოლომდე არ ზის მის სახელდაგვარი, ის რომ მაღალი რანგის შეხვედრებს ესწრება, ეს აზიანებს ევროპულ განწყობებს საქართველოში და ეს არის მიზეზი იმისა, რომ ანტიდასავლური განწყობები შეიძლება შეიქმნას. ადეიშვილი თავისუფლად დადის ევროპაში, ეს არის იმისი ნიშანი, რომ მას ყავს დიდი და გავლენიანი პატრონები და ჩვენ გლობალური ომის პარტიას ვახსენებთ ხოლმე, თქვენ ცინიკურად იღიმით. ეს ხელისუფლება საკუთარი განცხადებებით თავს ესმის ევროკავშირს, ყველას გვახსოვს განცხადება იმაზე, რომ თითქოს მეორე ფრონტის გახსნას გთხოვდა ევროკავშირი კანდიდატის სტატუსი, რომ მოენიჭებინა თავდასხმა ევროპარლამენტზე, ევროკავშირის ინსტიტუციებსა და სწორედ ამიტომ ჩათვალა ევროკავშირის წარმომადგენლობამ საქართველოში აუცილებლად რომ გაეკეთებინა განცხადება და შეეხსენებინა ქართული ოცნებისთვის, რომ პირველი მთავარი მოთხოვნა არის სწორედ ანტიევროპულ პროპაგანდასთან ბრძოლა, მაგრამ ეს ხელისუფლება, რომელიც თავად აწარმოებს ანტიევროპულ პროპაგანდას, ცხადია, რომ არც ამ მოთხოვნას შეასრულებს და ესე რომ დადის, მათ შორის ჩვენს პარტნიორ სახელმწიფოებში და რაღაც შეხვედრებს ატარებს. ამას აქვს ორი მიზეზი. ერთი, ამ ქვეყნის ხელისუფლება იმდენად უუნაროა, რომ ამდენი ხნის განმავლობაში ვერ მოახერხა ჩვენი პარტნიორების დარწმუნება და ახსნა მათთვის რა ადამიანთან და ვისთან აქვს კავშირი. ან მეორე რამეს ნიშნავს. ხელისუფლებას, ოცნებას ამ შემთხვევაში აწყობს უბრალოდ ეს მოცემულობა და მიზანმიმართულად არ აკეთებს ამას. ზურაბ ადეიშვილი უკრაინის გენერალურ პროკურორთან და უკრაინის დელეგაციის სხვა წევრებთან ერთად რამდენიმე დღის განმავლობაში მართავდა შეხვედრებს ბელგიასა და გერმანიაში და ამ შეხვედრების ამსახველი ფოტო მასალების გამოქვეყნების შემდეგ ხელისუფლება პარტნიორებისგან ელოდებოდა განმარტებას, უფრო სწორად ითხოვდა განმარტებას, თუ რატომ მიეცათ მას ამ შეხვედრებში მონაწილეობის უფლება და განმარტების სახით გერმანიის საელჩო ამბობს, რომ სამართლებრივი მიზეზი არ არსებობს, რის გამოც თავისუფლად გადაადგილების უფლება არ აქვს ევროპაში ზურაბ ადეიშვილს და ამ შეხვედრების ასე წარმოჩენის მცდელობა ევროკავშირის წარმომადგენლობამ დეზინფორმაციის შემცველად მიიჩნია და თქვა, რომ დეზინფორმაციის წინააღმდეგ ხელისუფლება უნდა იბრძოლობდეს იმის გამო, რომ ეს არის ცხრა პირობას შორის ერთ-ერთი პირობა. წლებია უკვე ზურაბ ადეიშვილს ინტერპოლი აღარ ეძებს, ხელისუფლება კი ამბობს, რომ ეს არა თუ მისი პრობლემა, არამედ გლობალური ომის პარტიის დამსახურება. ეს არის პასუხი, რომელსაც ხელისუფლების მხრიდან პრობლემურ საკითხებზე ხშირად ვისმენთ ხოლმე დამატებითი განმარტებების გარეშე.